ლურჯი მოცვის, მაყვლის და ჟოლოს ინტენსიური ბაღების გაშენების მხარდასაჭერად სახელმწიფო პროექტში დანერგე მომავალი ცვლილებები შევიდა. ბაღების თანადაფინანსების კომპონენტს ახალი ქვი კომპონენტი კენკროვანი კულტურები დაემატა. დანერგე მომავლის პროექტის მენეჯერი მარიამ მეკოშკიშვილი გურიის რეგიონის გუბერნატორთან ზურაბ ნასარაიასთან ერთად რაიონებში მცხოვრებ ფერმერებს შეხვდა და ახალი ქვი კომპონენტის დეტალები გააცნო. როგორც პროექტის მენეჯერმა აღნიშნა, ახალი ქვი კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რომელსაც შესაძლებლობა ეძლევა განავითაროს საკუთარი მცირე ფერმერული მეურნეობები და მიიღოს სარგებელი. Programmaში დანერგე მომავალი შესული ცვლილების თანახმად 100%-ით ფინანსდება კენკროვანი კულტურების ბაღის გაშენება, ფინანსდება როგორც ნერგების და წვეთოვანი სარწყავის ღირებულება, ასევე დამატებული არის ახალი მიზნობრიობა, ეს გახლავთ ბაღის გაშენებისათვის საჭირო მასალები. 5 ჰექტარ ტერიტორიის ფლობის შემთხვევაში ამ ხანაგობას გადაეცემა სახელმწიფოდან უსასყიდლო და მასიურ კონტეინერი, რაც ჩემი საზრით ფიქრობ, რომ მცირე ფერმერების განვითარებას კიდევ ერთი ორად შეუწყობს ხელს. მცირე მიწიანია ჩვენი რაიონი, ჩვენი სოფელი და აი 1500-დან 9000 ჰექტარამდე მიწები თითქმის ყველას გვაქვს ჩვენ და ახალი კულტურა, მაგრამ საჭირო იქნება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ხალხს.